დღეს ქრისტიანული სამყარო ხარების დღესასწაულს ზეიმობს. ხარება ერთ-ერთია საუფლო დღესასწაულებს შორის. იგი აღინიშნება 25 მარტს ძველი სტილით, 7 აპრილს კი ახალი სტილით. სახარების მიხედვით გაბრიელ მთავარანგელოს სუხარებია მარიამ ღვთისმშობლისთვის, რომ მისგან იშვებოდა იესო ქრისტე ძეხვთისა. ქრისტოლოგიაში ხარება მიჩნეულია კაცობრიობის ხსნის დასაბამად, საუკუნეებით დაფარული ღვთის საიდუმლოს გამოცხადებად. სწორედ ამიტომ ყოველი წლის 7 აპრილს მართლმადიდებლური სამყარო ხარების ბრწყინვალე დღესასწაულს აღნიშნავს. სოფელულაშლაში დაწყებულ მახმაურმა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობის წინ გადაინაცვლა სიტყვიერ და ფიზიკური დაპირისპირება. ახლა უკვე საკრებულოს ნაციონალურ მოძრაობასა და ქართული ოცნების წევრებს შორის საკრებულოს ხდომის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე მოხდა. როგორც ჯეშგუნ ზეინალოვი აცხადებს, ჩხუბი 2010 წელს გასხვისებულ მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით ოპონენტმა გივი ქველაძემ წამოიწყო, ხოლო ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენებაში მის შვილს ლაშა ქველაძეს ადანაშაულებს. ბრალდებას უარყოფს და საპირისპირო საცხადებს საკრებულოს წევრი გივი ქველაძე. მისი თქმით, აღნიშნული დაპირისპირებაში საკრებულოს გარდა გამგეობის წევრებიც იყვნენ ჩართულნი. იგი ნივთმტკიცების სახით გამგეობის შენობაზე დამონტაჟებულ ვიდეოთვალიდან მასალის ამოღებას ითხოვს. დღევანდელი დაპირისპირება შეაფასა მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მერაბ თოფჩიშვილმაც. წამოსვლა რომ მინდოდა გამაჩერა, დაიწყო რაღაცებების გაბრალებას. მე რო აუხსენი მაგას, რო მე არანაირი შუაში არა ვარ ამ საქმებთან. თქვენ რას ლაპარაკობთ? ეს ყველაფერი აბსურდია, მაგრამ თქვენს მიერ არის ეს ყველაფერი ჩადენილი და თავის მიერ რაც არის გაკეთებული საქმეები, უთხარი მე მაგას, შენ ეს საქმეები გაქვს გაკეთებული. მაგაზე გაბრაზდა, ჯერ სიტყვიერი შეურაცხყოფა მომაყენა, შემდგომ გამოვარდა, თურმე შვილი ყოფილა გამგეობის შენობაში. გამოვარდა შვილი და ორივე სიტყვიერი ასევე ფიზიკური შეურაცხყოფას მომაღენეს. ნახეთ თვალე რა ტყეში მოხდა. ხო და ცოტა დაშორებით იდგნენ ხალხი, რომლებმაც დაგვაშორეს. განცხადებით მიმართე პოლიციაში. ასევე საბატონოში ვიყავი და ცუდად ვგრძნობთ, ვერ ხედავ კარგად. ასე მოხდა ეს დღევანდელი საქმე. არა, პირველად დაარტყა მისმა შვილმა, მერე თვითონ გააგრძელა. 20-ის ხიდან იყო ზეწოლა, მოხდა დაპირისპირება. კვირას ავედით სოფელ ულაშლოში მოსახლეობამ თხოვა, რომ შევხედროდით პრობლემის მოსაგვარებლად. ავედით შევხდით, დღეს საკრებულოს ისნო ყოფილიყო თათბირი სტომა და რომ მივედი ჩვენ იქ დავხვდე საკრებულოს წევრები ოცნებიდან და გვითხრათ თუ რატომ მოხდით აქ და რატომ შევხდით მოსახლეობას. მაგაზე მოხდა შეგამათება, მოგვაყენეს სიტყვირი შეურაცხყოფა, რამაც გამოიწვია მერე შეხლა შემოხდა და საკრებულოს წევრები და გამგეობის თანამშრომლება მოგვაყენეს ჩვენ მერე ფიზიკური შეურაცხყოფა. ჩვენ ვიყავით თორნი, ისინი იყვნენ დაახლოებით 30 კაცი. ძველი ოცნების საკრებულოს და გამგეობას ერთი 80 კაცი ორს მე და ჩემ შვილს. ისინი პირიქით აცხადებენ, რომ რას აცხადებენ? იქ არის თვალთვალი და ამოიღონ თვალთვალი და ნახო. ყველა კოსტუმები გაიხადეს 80 კაცმა, გამგეობამ და საკრებულო ოცნების წევრებმა და გამოიწიეს. სახელი ვიცი, გვარი ვიცი, ადრესი ვიცი, ერთად დაბადებულები, ერთად სულ ყველას ვიცნობ თავიდან ბოლომდე. თუ მაგდენი კაცობა არა, მიმიფურთხებია 80 კაცი ორ კაცზე გამოიწიე და კიდე ახლა უკანიხევე? რა, ორი კაცი გამომგვე კიდე 80 კაცს ამას ამბობე? რომ აგინებდა ჯოშკუნა ამას ესმოდა ანჯი და მე ავაგზავნე რომ საბუთები ჩამოეტანა ჩემი სამუშაო ოთახიდან. ჩამოედი დაბლა და ამა ესენი ერთად მუშაობდნენ, ჩემი ბიჭი და ჯოშკუნა მუშაობდა ერთად. ჯოშკუნა იყო ჩვენი აქტივისტი ნაციონალების, ყველაფერს ასრულებდა ჩემ დავალებას ხუთიანზე. ახლა ჩვენ გავლახეთ, იმიტომ 80 კაცი გავლახეთ მე და ჩემ აშვილმა, ესე გამოდის ახლა. ვისაც უნდა დაიჯეროს. იგივე დაგვისვეს რომ რატომ მოხდა სპორი მოხდა მე რომ რატომ ვეთ იმ სოფელში ჩვენ. მეტი არაფერი არ ყოფილა. არა, ეგ ახლა არ ვიცი ალბათ დამიბარები მაგ რა ახლა ექსპერტი ზოდე მივდივართ. ეს კონფლიქტი დღეს არ დაწყებულა, მეკითხეთ ამას წელი დაბეჭდებით. ეს კონფლიქტი დაიწყო გუშინ, როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ უაწყო პროვოკაციული გამოსვლა სოფელ ულაშლოში. ეს არის თვითონ ზეინალოვის სოფელი, სადაც ზეინალოვი ცხოვრობს. იქ ჩასულიყო რამოდენიმე პიროვნება და თითქოს და მიწის ნაკვეთი, რომელსაც ფლობს ზეინალოვის მამა, გაყიდული იყო არსებული ხელისუფლების მიერ. საჯარებია ეს და მოსახლეობას თითქოს და ეს ნაკვეთი აღარ შეეძლოთ საქონლის ძროება. მაგრამ ეს იყო წმინდა პროვოკაციული ფაქტი, კიდევ ერთხელ
გავიმეორე, მე შემიძლია წარმოგიდგინოთ და გაჩვენოთ აგერ გაჩვენოთ ეს ნაკვეთი გაყიდულია 2010 წელს მათივე მიერ, როდესაც თვითონვე იყვნენ საკრებულო წევრები თვითონაც გივი ქველაძე და სხვა პიროვნებები, რომლებიც იმყოფებოდნენ ნაციონალური მოძრაობის წევრებთან ერთად და თავიანთვე გაყიდულ ვიწის ნაკვეთზე თხოვდნენ თითქოს მოსახლეობა შეიყვანეს შეცდომაში და თითქოს და არსებულმა ხელისუფლებამ გაყიდა გაასხვისა ეს ნაკვეთი და ეხლა არ ეძლეოდა საშუალება მოსახლეობას რომ იკეთებინა თავიანთი პირუტყვი. Ну, როგორც ამიხსენეს მე თვითმხილველებმა, ეს ადამიანს უთხავდა ეს ორი კაცი ხელჩართული ბრძოლა გაიმართა მათ შორის და რეინალოსა და გივი ქველაძესა და მიშ ვაშს ლაშა ქველაძეს შორის. Ამ ეტაპზე დაკითხულია ინციდენტში მონაწილე ყველა მხარე. Როგორც ერთ-ერთი დაკითხულია ცხადებს საქმე ცემის ფაქტზე 125 მუხლითაა აღძრული და გამოძიება მიმდინარეობს. Marneulis municipalitetis sakrebulos 2015 წლის 7 აპრილის სხდომაზე საკრებულოს დეპუტატებმა 23 ძირითადი საკითხი განიხილეს. სხდომაზე 23-ვე საკითხი მიიღეს. საკითხებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი რიგით მეხუთე იყო, რომელიც მარნეულის მუნიციპალიტეტში მოწყვლადი ჯგუფების პრობლემათა გადასაწყვეტად ერთი ფანჯრის პრინციპის დანერგვას ითვალისწინებდა. Აღნიშნულ საკითხზე მოხსენება საკრებულოს აპარატის უფროსმა ნინო ბერიძემ გააკეთა. Დღევანდელ სხდომაზევე გახდა ცნობილი, რომ საკრებულოს ახალი იურისტი დაემატა. სხდომის მიმდინარეობა შეაფაზა საკრებულოს თავმჯდომარემ ნაბი აბდულაევმა. Დღეს იყო საკრებულოს სხდომა. სხდომაზე 23 საკითხი განვიხილეთ. პირველი მარნეულის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტზე ხებოდა. საკითხებს შორის ყველაზე საინტერესო იყო დიალიზით დაავადებული ადამიანებისთვის ტრანსპორტირების ხარჯების გაღება. ჩვენ ამ ადამიანების ტრანსპორტირებისთვის 2000 ლარზე მეტ თანხას გამოვყოფთ. საერთო ჯამში სხდომა ნაყოფიერი იყო. Ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს ამ საკითხის განხილვა მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოში. მარნეულის მუნიციპალიტეტში დღეიდან დამკვიდრდება მუნიციპალიტეტში მცხოვრები მოწყვლადი ჯგუფებისათვის ერთი ფანჯრის პრინციპის და კონცეფცია შემუშავებულია ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ და ეს არის უმნიშვნელოვანესი. მარნეულის მუნიციპალიტეტი, მინდა გითხრათ, რომ წარმოადგენს საპილოტე მუნიციპალიტეტს და შედის იმ ხუთ მუნიციპალიტეტს შორის, რომლებიც ამ კონცეფციით მუშაობენ. ეს არის ზუგდიდი, გორი, საჩხერე და ცოტა მოგვიანებით ჩაერთო ახლა თეთრიწყარო და მარნეული და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობის მხრიდან კეთილინების გამოხატვა და მხარდაჭერა. ამის გარეშე ეს პროექტი ვერანაირად ვერ განხორციელდებოდა და მადლობა მინდა თითოეულს, ვინც დღეს მონაწილეობა მიიღო და მხარი დაუჭირა პროექტს. მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატის სახილო საკითხთა ნუსხაში ესეთი რაღაცა არ არის, რომ მე გამომეტანა, მაგრამ იმის გამო, რომ მე გახდით ტრეინინგზე, რომელიც გუდაურში მიმდინარეობდა 19-დან 23 დეკემბრის ჩათვლით და მონაწილე ვიყავი ამ ერთი ფანჯრის პრინციპის, მე მხდა წილად, რომ გამეკეთებია პრეზენტაცია. ეს არის იმ ჯგუფებისათვის დახმარება, არამარტო სოციალური, აგრეთვე სამართლებრივი და ეკონომიკური ხასიათის, რომლებიც მოკლებულნი არიან სხვადასხვა პრივილეგიებს და ასევე ხელი არ მიუწვდება ბათ ისეთ ასპექტებზე ცხოვრებისეულზე, რომელიც მაგალითად ჩვენთვის ხელმისაწვდომია. სწორედ აქედან გამომდინარე ხდება ძალიან მნიშვნელოვანი რამ ადგილობრივი თვითმმართველობა ხშირ შემთხვევაში, მიუხედავად თავისი სურვილისა, მოკლებულია შესაძლებლობას დაეხმაროს ყველა ტიპის მოქალაქეს, იქ ფინანსური დახმარება იქნება თუ სხვა სახის. აქ ამ შემთხვევაში ხდება გაერთიანება, ანუ და კომპაქტურად ხდება უკვე შერწყმა ცენტრალური ხელისუფლების, ანუ სამინისტროების წარმომადგენლების, ხდება ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის, მარნეულში მუნიციპალიტეტში მოქმედი ყველა ბიზნესმენის, რომელიც თავის ვალად მიიჩნევს რაიმე სახით გამოიჩინოს ქველმოქმედება და დაეხმაროს შეჭირვებულ ადამიანებს და ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს. მაქვს იურიდიული უმაღლესი განათლება, დავნიშნე 2015 წლის 23 მარტიდან ფასრულებ ჩემს ფუნქციას საკრებულოში, ვარ იურისტი. საკრებულოში ძირითადად მევალება იმ დოკუმენტაციის, ყველა დოკუმენტაციის, რაც საკრებულოში გაივლის, ვიზირება და კანონთა შესაბამისობაში მოყვანა.
Ხლიარის კასუმბლოსა და საბირქენდის საჯარო სკოლის მოსწავლეებმა 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობაში გამართეს. ჩვენ გვთკივა 9 აპრილი ამ სახელწოდებით ღონისძიების მონაწილეებმა 9 აპრილის გმირები გაიხსენეს. Სპეციალურად ამ დღისთვის მარნეულში სტუმრად იმყოფებოდა 9 აპრილის ერთ-ერთი გმირი ლელა ვეფხვაძე, რომელმაც 1999 წლის 9 აპრილის მძიმე დღეები გაიხსენა და ღონისძიება შეაფასა. შეგახსენებთ, რომ ქართველებმა საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ აქციები 1999 წლის 9 აპრილიდან დაიწყეს, რადგან აქციაზე 21 ადამიანი დაიღუპა. ამის შემდეგ საქართველოში 9 აპრილი გლოვის დღედ გამოცხადა. Პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადოთ დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორებს. Ვიცით, მე საკმაოდ აღელვებული ვარ, იმიტომ რომ ასეთი სიტყვა, ასეთი განცდა კარგახანი არ მქონია. Მე სულ დანაკლისი მქონდა ადამიანებისგან დამოკიდებული, ანუ სიტყვოსი და დღევანდელმა დღემ მე ნატილობრივ შემივსო ეს სიტყვა და მადლობა ამ ადამიანებს ამისთვის. Რაც შეეხება 9 აპრილს, როგორ გავიხსენებ, რა გითხრათ, იცით, გახსენება. Მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის დაცემული საქართველოს აღმავლობა, აღდგენა, იმიტომ რომ მაშინ, როდესაც ჩვენ ვიყავით, რისთვისაც ვიყავით 9 აპრილის მოსულები, ფაქტიურად ის მიზანი მიღწეულია დღეს. ჩვენ გვინდოდა დამოუკიდებლობა და ჩვენ ეს დღეს გვაქვს. კივილი, რა თქმა უნდა, დიდია ჩემთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩემი მეგობრები, რომლებიც ჩემ გვერდით იყვნენ, ჩემ გარდა სამნი, ანუ ოთხნი ვიყავით სულ, ისინი ცოცხლები აღარ არიან დღეს. მე მათი წარმომადგენელი ვარ ამ კონცერტზე და საერთოდ ზოგადად ამ ქვეყანაშიც. Და რა ვიცი, რა გითხრათ, მართლა ძალიან აღელვებულია, ძალიან ბედნიერი ვარ ამ საღამოზე მომიწვიეს, ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ მე ჩემი ქვეყნისთვის რაც შემეძლო, მე არ ლაპარაკობ რამე დიდი გავაკეთე, მაგრამ რაც შემეძლო ის გავაკეთე. მიმაჩნდა, რომ უნდა ყოფილიყავი ჩემი ერის გვერდით, ჩემი ხალხის გვერდით იმ პერიოდში და ვიყავი მეც და ჩემი მეგობრებიც. და ვფიქრობ, რომ 9 აპრილი იცით რა არის ცუდი, ყოველთვის ჭირდება ვიღაცა გარე მტერი, რომ ჩვენ ერთმუშთად შევიკრეთ. ეს იყო 9 აპრილი და ღმერთმა არინებოს, რომ ისე რაღაცა 9 აპრილისნაირი დაგჭირდეთ, მაგრამ დროა, რომ ერთმანეთი გვიყვარდეს, დროა, რომ ერთმანეთს დაუდგეთ მხარში, დროა, რომ ერთმანეთი გავიტანოთ. დღეს ჩვენ საბირქენდის სკოლას ქესალოსა და კასუმლოს სკოლის მოსწავლეებთან ერთად გვაქვს 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება, სახელწოდებით ჩვენ გვტკივა 9 აპრილი. Და ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს ისტორიაში, რადგან ამ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას შეეწირა 21 ადამიანის სიცოცხლე და ეს ღონისძიება ჩვენ გავაკეთეთ იმ ადამიანების უკუტავსაყოფად, რომლებიც დღეს საქართველოს გმირები არიან და ამავდროულად ყველა ის ადამიანი, ვინც იმყოფებოდა, არის საქართველოს გმირი. ჩვენ მოწვეული გვყავს სტუმრად 9 აპრილის გმირი ქალბატონი ლელა ვეფხვაძე, რომელიც უშუალო თანამემონაწილე და თვით მხედველი იყო იმ ტრაგედიის, რაც მოხდა საქართველოში. ვფიქრობ, რომ ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია ამ რეგიონისთვის, ეთნიკური უმცირესობებისთვის, რადგან მათ უნდა იცოდნენ იმ ქვეყნის ტრაგიკული ისტორიის შესახებ, სადაც ისინი ცხოვრობენ. აქვე ყველა სახელით მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობას და გამგებელს ბატონ მერაბ თოჩუშელს, რადგან ყველა ღონისძიება, რაც კი აქ ტარდება, მისი გვერდით გომითა და თანადგომით ხდება და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი წარმატებაა და წინგადა მული ნაბიჯია ეთნიკური უმცირესობებისთვის, რომ მოხდეს მათი ინტეგრაცია ქართულ საზოგადოებაში. ლექსი წავიკითხე, ვინღერე, ძალიან მომეწონა, დიდი მადლობა, რომ მოვიდა ლელა ვეფხვაძე და მერაბ თოფჩიშვილი. Ძალიან კარგი საღამო იყო, ბევრი გავიტანე 9 აპრილს.